კასტინგი გრძელდება. ფილარმონიაში ყველასათვის ნაცნობი და საყვარელი სახე გამოჩნდა. ბატონი გელაჩარკვიანი ნიჭიერში შვილიშვილს წამოყვა. მე ვარ ნარა ჩაგუკვიანი, 10 წლის, ცხოვრობ თბილისში. ყველას გონია ეგრე, რადგან ირაკლი ჩაგუკვიანი შვილი ვარ, მაგიტომაც მე უნდა ვიმღერო, მაგრამ არა ეგრე. ძალიან გამახარეთ, რომ ჩვენ ხახა თეთა კულისები. ჩვენ რა არის ესეთი გოგო ამას, რომ რაღაცას რო იტყვის, ვერ გადაათქმევინ. და რა ვარ თქვა, რა გვიგო. რა დაიჟინა? ვარო, ნიჭიერში უნდა მე. ბევრი მიზეზი მქონდა აქ მოსვლის. მინდა და ჩემი თავისთვის მეთქვა, რომ მიდი, შეგილია ამის გაკეთება, გარისკვა კაია და რა. მე მიხარია, იმიტომ რომ როდესაც გადაწყვეტ რაღაცას და წამს შემიტავს და დაგწმენა არა, უნდა გააკეთო. ყველაფერში არ მეთანხმება. შენასწავთქვა. არა, ყველაფერში რა საკმილი, ალბათ არ დავეთანხმები, ნუ არის რაღაცა საკითხი. სანამ გეთანხმები. აღარ შეჭამახე. ო, მე ხტობა? არა. მიგულე შატკი რა. მიყვირე ესე ნანა მიდი. ვემსადეგელა. აჰა, ვადმეც რა. ოპა. ვენტანდო. ვენტანი იქნება ბაბუა, აბაშენიც. აბაშენი, მიდი. მე ეს ბავში ვიცი. აი ამ შენ გაეცანი ახლა მაყურებელს ვინ ხარ? გარჯავათ, ნანა ჩარკვიანი. რა უნდა გააკეთო? დღეს მე უნდა ვიცეკვა. ვაუ. Street dance და hip hop. მიდი, აღარ შეგაწყე, დაიწყე. ისე პირველად გამოდის ესე დიდ. პირველად გამოდის. პირველად საერთოდ არ მინახე ეს ჩემი. ძალიან ინერვიულე, მართლა არაჩვეულებრი ვიყავი. ჩემო პატარა ნანა, შენ ისეთი გენეტიკა გაქვს ყველა მხრიდან. სულაც არ მიგვის რომ ესეთი კარგი და ნიჭიერი ხარ და მე შენ მოგესალმები, იმიტომ რომ ძალიან მაგარი გოგო ხარ. ძალიან მაგარი გოგო ხარ. ძალიან მაგარი. ძალიან მაგარი, როგორც ინგლისელები, ამერიკელები თუ attitude სცენაზე გაქვს. ძალიან მაგარი დამოკიდებულება და აბა შენიცი, აი ამ დამოკიდებულებით ღირსეულად გააგრძელე მამაშენის გზა. Thank you. რაღაცნაირი ბავშვი ხარ, სიცოცხლე შემოიტანე სცენაზე და მე ვიცი რომ შენი мама ნამდვილად ამაყობს შენით ეს. ქართველებისგან თუ ვინმეს გავლენა მოუხდენია ჩემზე, ეს არის მეფე, რომელიც ჩემი აზრით გენიალური მუსიკოსი იყო. ჩემი ჯერი ადამიანი ხარ, ეს ერთმნიშვნელოვანია. არტისტული ძალიან, რაც ყველაზე მთავარია ჩემი აზრით. ნამდვილად არ მინდა გამომივიდეს ისე რომ რატიღა მეფის ასული ხარ, ამიტომ გეუბნები ამას. არა, ეს ასე არ არის. და გეთყვი ის. მალო. ნანა მეც ვამბობ ის. მალო. მეც ვამბობ რა თქმა უნდა ის. იმიტომ რომ ისახურებ შენ თვითონ. მე ვამბობ რა თქმა უნდა არას. ოქი გიგა. დიდი მა. ქარიზმატული და ნიჭიერი ნანა მეორე ტურში. აბა, უი, მე შეიძლება კამერა გატეხე. ავინ? ჩემი ადამიანი უფრო ძნელია ვიღაც მშობლების შვილი ხარ და რო ვიწევს, ვეროდ უფრო ძნელი არის ვიდრე პროსტო როცა. პასუხისგებლობა მეტია. ხო. ჩარკვიანები ნიჭიერიდან 4 კით მიდიან.